დღეს Prime House-ში. Ერთად უნდა მოვიყვანოთ დედა? Მაგას გავარკვევ. ხა ვინ ვის რას უზავს ეხლა? ტელეფონების დაბრუნება დიდი არეულობა გამოიწვია. რატომ მაყენე მუდმივად შეურაცხყოფა და გადაძიხარ ინდონეზია რა დედას მაგინებ? რატომ? და სტრესილმა კრისტიმ შინ წასვლა გადაწყვიტა. და რა პროექტს თხოვა რომ გამიშვა სახლში? მარიამზე ნაწყენი დინი ნიკოლოსთან გარბის. გამისახდი? აბა. სად გადახვედი? ჩემო თახში. როგორ მეწყინა? სალომესა და ნიკოს ფლირტი სულ უფრო მძაფრდება. აა როგორ განვითარდება მოვლენები ჩვენ არ ვიცით. ანუ შენ ციკლზენი უხერხულობა ხო? კი რა. ცვილების ფოტოსესია. და სეზონის პირველი კოცნა. და მერე მე ვიმორცხებ თავს. ნაცარქექიას გავწუდა. თენ ცხოვრება არ ვთამაშობ ნაცარქექიას. დამშვიდიმეთქი სანამ სადამ სადღაც კონკრეტულ ვარიანსებს დიალოგებში Prime House. დღეს 23 საათზე.